სადა ხარ? ხო გელოდებით კაცო, 1 საათია, მოდი. მერე აქ სადა ხართ, მოდი. კაცო, უკრიდან არის შემოსასვლელი, ხო რემონტი გავაკეთე. აბა სადა ხარ? სადა ხარ? რო გაგენაცვალე. როგორ ახარ? რა იყო? იმალოცინე გამოიწიე, კაცო, გილოცავ როზა. ეს საიდან 100 დოლარიანი ვიკად რა მოვიდა ჩვენ და ეს მიდი გახსენი მე რომ დამ ვაი მეუღმესი მადლობა. რატო შეწუხდი? რატო შეწუხდი? დაბრძანდით რა. ისა როგორ ახარ? კარგად როზა, რა ვიცი რა, სადაც შენ რა იყო გოგო, უნდა ირბინო და ეს გული ამოვარდნას უნდა კონდეს რა უბედურება. გოგო, დავიღალე. მერე დაისვენე და გააგრძელე ხოლმე, როგორ შეიძლება რომ მივარდები და გიჟივით ეს. გოგო, სად ვიყავი ეხლა მითხარი, აბა მკითხე. სად იყავი? ბანკში ვიყავი, ორენჯი მქონდა დასაფარი. ხო და ძლივს მიუსწარი ქაქანით, კიდე კაი მიუსწარი, თორე მერე ხო იცი ეხლა ვერ დავფარავდი და გამიფუჭებდნენ ისტორიას და ეხლა მაწყობდა მე ისტორიის გაფუჭება. თარო შენ ისეთი ისტორია გაქვს ეხლა. როგორ იცი რა? შენ როგორ ახარ? კარგად როზა, კარგად ხარ. აი სადაც გადავედი, კარგად მოეწყო. მოეწყე მშვენივრად, ხო, ძალიან. ახალი ხო არაფერია პირადულში? ვთხოვდები მე მგონი. რას ლაპარაკობ? კი. გაგეცა ტუზი? დამეცა, ხო. ვინ არის? ესე იგი ჯანდაცვის სამინისტროში მუშაობს, ძალიან სიმპათიური, ესეთი წარმოსადეგი მამაკაცია. რას ლაპარაკობ? შენ სადაც მუშაობ, ეგ თუ იცის? რა არის, იცი, მე სადაც ვდგევარ პეკინზე, ხო იქ არის ჯანდაცვის სამინისტრო და თანამშრომელი მგონი ვარ. უყურებ? მე დავრაბედია. დაე ბოლომდე ეგონო, სანამ ეს იგულავებ, კაცო, აბა რა, აბა იმე რა. დასხედით რა ძალიან ისე უხერხულად. რა ხო რა. დასხედით, ვაიმე როგორ გამახარეთ რომ მოიცადე გადავალ აქეთ. რას ამბობ, კაცო? რა მაქვს საწუწუნო, ჩემთვის ავარ, თბილად ავარ, კარგად ვარ. ქუჩაში არ დგავარ და გარეთ სიგარეტს არ ვეწევი და რაზე ვიწუწუნო, რა ხელა შეღავათია. გახსენი ეს რა, გახსენით რა. მე რა ვიცი, აბა იმე ეს აქ. მართალია ბევრი არაფერი არა მაქვს, მაგრამ რაცა მაქვს ეს აქ იყოს. ეს გახსენით რა მანამდე. და დაასხი შენ, მიდი შენ, ამას რატო აწვალებ დაასხი. ვაიმე გიждები ბამბანერკაზე. ბოლოს მე მგონი ბამბანერკა განვადებით ჭამე. ვაიმე დედა. მე შერაგი. მოდი, მომეცი ჭიქა. შერაგი. რა იყო? გეყოფა. გაგიმარჯოს რა ვიცი, კარგად, მადლობა რომ დამაფასეთ და ეხლა, ვაიმე მაპატი, მართლა არ გელოდებოდით რა ეხლა, ბევრი არაფერი არ მაქვს, შამპანური და ბამბანერკით შემოვიფარგლე. მოიცა როზა. როზა, მოიცა ერთი, აბა როგორ გეკო? ერთი წუთით შენ ეხლა რეებს იძახი. რა არის, რა გაქვს? მიდი კაცო, აი ეს ბარკალი გამომართვი ერთი. აი ეს დედალი მანდადე. საიდან გააძრე ესე უცებ? ეხლა ვეგეტყვი, აი ეს ყველი. აჰა, ნაღდია. ხო, კარგი, დადე აქ ეს. აი ეს შოთი. აჰა, მოიტეხე გაგლიჯე. რა იყო, გასვლა ქონდა იქით სოფელში თუ რა იყო? არა, გოგო, რა იყო ეხლა, იცი გეტყვი, რაიონიდან მყავდა წუხარ კლიენტი. ხო. ხო და ჩემი თანასოფლელი როა შენ იცი, ჯუმხა. ჯუმხა იცი, დიდი რო არის ეს მებერთე და გაშლილი. ხამი ხო, ვიცი. ხო. ეგ იყო ჩემთან და ფული არ აქ რა იგი რა ქნა ეხლა გულს ხო ვერ ვატკედი ჩემი თანასოფლელი იყო ესე ვარ გაზდილები. ხო და ადგა და ეს დედალი და ის მომიტანა. რას ესე იგი უკვე რაიონშიც გაიჭერი. ეგრეა. სად შეგვიძლია. გაგვიმარჯოს აბა დიდი მადლობა. გაგიმარჯოს როზა აბა. გაგვიმარჯოს როზა შენ იყავი კარგად და გვეულოს შენ დაბადების დღეებზე. იცოცხლე. იცი რა მინდა გულით გისურვო როზა. საათში 200 დოლარიანი მენახე. არ არის კაცო, კვირაში იყოს, არჩივი ნუ იქნება საათში. ეგეც გვეყოფა ჩვენ მე და ჩემ ქმარს. როზა. ხო. როზა, მე მინდა ამ ჭიქით დაგლოცო როზა. აი ეხლა როგორი უბერებელიც ხარ, არა? აი ეხლა როგორიც ახარ, აი ესეთი ვარდივით გაფურჩქნული, ჩემო კარგო მეგობარო. ჩემო უსაყვარლესო, აი ესეთი იყავი მთელი ცხოვრების მანძილზე. აზირ ეგრე იყოს, აზირ. ეგრე იყოს. აზირ, აბა. ეგრე. იყოს, მოდი შენ გაგიმარჯოს რო. გაგიმარჯოს იცოცხლეთ რა. შენ გაგიმარჯოს. გაუმარჯოს. რულეტკა შახაბას გაკურთხე. მოგესალმებით ქალბატონებო უმშვენიერესო, არსებებო მსოფლიოს ყველაზე მობძანდა. ჩემი გულის მალამოებო, ყველაფრის მალამოებო და ჩემო მშვენიერებო, როგორ ლამაზი ხარ ესე ძალიან ლამაზები ხარ. ეხლა რა ხდება? ხო იცით როგორ გიждდებით ხერხზე და გალბატონებით, უბრალოდ განსაკუთრებით ქალბატონ როზეტას. რა იყო, ფული არა გაქვს და მაგიტო ისური კომპლიმენტებს? არა, ფული რა შუა. მობძანდა ბნებების ბრძანებები. როზეტა ფული რა შუა ეს არის ბნებების ბრძანებები. ეს არის აბა სხვა ვინ იქ. რა კიდე არა ცალე დღეს მაგ დაბადების ბოლო ეს ბოლო 40 წელია რომ ჩავარდი თორე ფული როდის არ მქონია. რას ლაპარაკობ? კი, რას ლაპარაკობ? დღეს ვარ დაკეტილები და დაბადების დღე ვარ. რას ლაპარაკობ? გილოცავ და ბადების დღეს გილოცავ ჩემო ლამაზო. რომ მილოცა მერე რითი მილოცა, მაგ მსუქანი ორგანიზმი? წადი კაცო დღეს დახურულებიათ არა ვარ. ის სად არის? ვინ სად არის? ის. ვინა? იცი. რიტა არ არის, ცუდად არის. წევს ნეკნი აქვს ჩატეხილი. ნეკნი რამ ჩაუტეხა? რამ ჩაუტეხა? ეგ სანამ დაიკლებდი, მე პერიოდის ამბავია. ლოდი რო იკლები ადამიანი, ლოდი. გადი ეხლა კაცო, ვერ გავიგე, მალაპარაკე ჩემ დაკალებთან. რატომ აგდებ ვერ გავიგე? ის არ არის? გააგდე როზა რაღაც უყურე კაცო, რა დავიწყე მაინც და მაინც ხო ის მაგ დაცვა შენ უფრო ევასები ვიდრე მე. დაახვიე და მე. ორგანიზმის მეტი რო აფერი ხარ, დავაი. მაგარია რა, როზა არის მაგარი. მიყვარს ძალიან. როზა, მეტა შენაერი. ჩემი როზა მიყვარს ძალიან. აბა რაღაცა თქვით ეხლა რა თქვენ. ერთი სადღეგრძელო მინდა დავლიო ახლა მე. მე მინდა სიყვარულის სადღეგრძელო დავლიო. ვაიმე ეს გაარტყი ტოჩი რა. აზირ დავლიოთ აბა რა აზირ. დავლიოთ ხო, მე არ გულისხმობ სიყვარულს მხოლოდ ქალსა და მამაკაცს შორის. ხო. გულისხმობ ქალსა და ორ მამაკაცს შორის. ხო. ქალსა და სამ მამაკაცს შორის. კაცო 4 იყოს, 5 იყოს. თუ გადამხტელია რა პრობლემაა? აბა რა, კაცო, ჩვენ იმისთვის ვართ აქ. კლიენტს არასოდეს არ უნდა აგზნობინო, რომ არ შეგიძლია და ასე შემდეგ. უნდა გავწვდეთ, აბა რა, მე პირადად მე ისეთი მიდგომა მაქვს კლიენტთან, არასოდეს არ უგზნია კლიენტ ჩემგან, რომ კაი ბიჭის დავარ. არასოდეს რომ უხერხულად არ ეგზნო თავი, რას ლაპარაკობ? კაი ბიჭის დაროა მე რა ვიყო? ის რა შუაში ის უნდა აქედან აქ რომ მოდის კლიენტი, აქედან უფრო ამაღლებული უნდა წავიდეს. 1 2 როზა, ყველა შენაერი არ არის, გენაცვალი არა. ვაიმე ტელეფონი მირეკავს, ერთი წუთით გოგოებო, ბოდიში რა. ტელეფონმა ხო შეაწუხა რა. ტელეფონი არ არის. ჩემი ქმარია ჩუმად ერთ წუთით. ალო. ხო მურაზი. ხო, სად უნდა ვიყო, სამსახურში ვარ ეხლა. გამოძახებაზე ვარ, ხანძარია საბურთალოზე და მივდივარ. ხო, ხანძარია, კაცო, სად? ვაიმე, ვაჭირებ. ხანძარია. გავდივარ ეხლა, აღარ მცალი. კაი, კაცო, წამედი, დაიწვა ბინა, დამანებე თავი ეხლა, ხო? შენ გაგიხმეს ეგ თავი, რა გამხადა პაროდისტია და. გაუიასნე, ბოლო-ბოლო რა გახდა, ვერ გავიგე. გაუიასნე, ვისადაც აღმუშაობ და ისა. ეს არის ერთი გიჟი და მეორე დეგენერატი მოათრია თავისნაირი. ის ატყუებს, რომ ვითომ მშენებლობაზე მუშაობო და იმ დღეს ხან ბარგალკა მაკეთებინა, ხან კომპრესორი. დედა რა. რა ვქნა როზა? რა მოვალ, ბოლო-ბოლო სცენაზე დავდგები და ვიყურები. რა ვქნა, რა გავაკეთო, როგორ შევაპარო, მითხარი, აბა. ერთ დღეს გამოუძევნი და შევაპარებ როგორც იქნა. მაგის გახსენებაზე ის ჩამოსულა, რა ქვია, ლიდა ჩამოსულა დუბაიდან გუშინ დამირეკა და სილიკონი ჩამოვიტანო 1.6 კილო. სილიკონის. ხო და თუ გინდათო გოგოებსო აიღებ? რას ამბობ როზა მაგას? კაი ხარისხის სილიკონი? ლიდას ყოველთვის კაი სილიკონი აქვს, ხო იცი? მაგას ველოდები რამდენი ხანია? ხო, მოგოთო მეზობელთან ამაქვს მაცივარშიო შენახულიო და დღეს ხორცი უყიდია იმ მეზობელს და უნდა გამოვიტანო უკან. ვიყიდო 1-2 კილო მე. ხო, მალევე მოდით, თორე გაფუჭდება ახლა, ხო იცი სილიკონი მალე ფუჭდება. ხო, ლიდას და დაშვება. ხო. აა, ლიდას და ისა. რომელი ლიდა? ეს მასე ამბობ. ეს ლიდას და ხო დაშორდა კაცო იმას ქმარს. რას მელაპარაკე? დაშორდა, დებილია, თავისი ბრალია. რატო? რატო რა მოვიდა და დეგენერატი არ არის კაცო. აქ მოდიოდა დილას რომელი იყო? დილას სადგან მოდიოდა სამსახურში და ჩვეულებრივად და გზის ფული აღარ მაქვს, ქრისტის უთქვია და რამდენი გინდაო და საჩი 50 დოლარი. ვაი, აბა სულელი არა. არ არის დებილი, ამოარხა პაიჩური. აბა რას იზამდა? ე ძალიან ეხლა დებილივი შეკეთებულია ნათესავებთან, ეხლა ძალიან გაჭირვებაში ცხოვრობს რა. ძალიან გაჭირვებაში. ხო, რაღაცის თქმა გინდოდა. არა, მოიცადე ერთ წუთით, მაშინ რახან ლიდა ვახსენეთ, ხო, მოდი აი ამ ჭიქით როზა. ხო. ყველა გაჭირვებულებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ყველა გაჭირვებულებს. ყველა მწოლიარეს გაუმარჯოს. და ჩვენი თამადობით ყველა მხტომიარესაც გაუმარჯოს. გაუმარჯოს, ეგა. აბა რა. ლიდა ულის ისევ, რა ქნა, ლიდა რამდენად გაიხიჩოს ლიდაც კაცო. საწყალია. ცალკე ჩვენ ყურადღებას გვაქვთ ეს და მოდი რა ამ ჭიქით რახან ლიდა ვახსენეთ. მოდი მე მინდა ლიდა დავლოცო რა. ლიდა, იცით რა არის? ლიდა ჩემთვის მარტო მამაშა არ არის. ლიდა ჩემთვის ჩემი გამზდელიც არის, მეგობარიც არის და ოჯახის წევრიც არის. მართალი ხარ როზა, მართალი. მე რო კვერცხი ისა ხელის გულზე კვერცხი შევიწვე, მაგის ამაგიდან მაინც ვერ ამოვა. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს როზა, მართალი ხარ. აი. ბაბა ტორტ შემოვიტან ეხლა და. მიდი, მიდი. რა კარგია, ტორტიც გააკეთე გოგო. რა? მიდი აბა მიდი. რა ხარ რა? რა არის ისე მიყვარს, აი ეს ისე მიყვარს, გეფიცები რა, გეფიცები. ძალიან. Happy birthday to you. Happy birthday to you. Happy birthday ჩვენო როზა. Happy birthday to you. გილოცავთ დაბადების დღეს. კარგია გასიჭერ. როზა. თქვენ გაგიხმეთ ეგ თავი ბოზდე, თქვენ ისურა ჩააყვარახტინოთ, იუმორი არ შეგიძლიათ. ხო, ეს მოგიმზადეთ ეკა ისწავლეთ. მიდი ნახე. გოგო, ისა 20 რატო აწერია? ტორტს 20 წლის გახდი? 20-ის არა. 20 ტორტის წლოვანებაა, კაცო. ტორტის და ჩემი სამუშაო სტაჟის, სხვათა შორის. და ეს 50%? ეს სეილი მაქვს დღეს ეხლა კლიენტებზე, რახან დაბადების დღე მაქვს სეილი გავაკეთე. მიირთვით რა. მიირთვით არ მოგედოთ არაფერს. მოიცა. აი ეხლა გოგოებო ყველამ უნდა ვიცეკოთ. აქ რომელია? მოიცადე ამას და მიდი კაცო ერთი კი არ ვიცი. ეს არის? ეს არის ჩაირთო აჰა. წავიდა. მოიცადე აუცილებლად. მიდი რას არის? ადექით გოგოებო ყველა ვიცი. მე ცეკვა რა გინდა? აბა მიდი. მიდი როზა ადექი როზა. როზა ადექი. მე არა ჩვენი ცეკვა. ადექი გოგო ეხლა რა ხო, აი ხარია. აი მოდი ახლა იცეკვე რა. ადი მე რაღა აი ესე ვიცი კარგად, მაგრამ აი ესე კარგი. დედა რა ცუდი ხარ? ძველი მაგნიტოფონია რა. ეს სახე ხემალში შეეწყობა. მადლების დაგროვება მაქვს და. დედა შენასაც შეეხლა. А может, просто денег? გოგოებო. როგორ ახარ? ეს კიდე მოვიდა ღორის გრიპი რა უნდა ეს? რა შეიძლება? საიდან მომაგინი რა ჯანდაბა გინდა ეხლა? დაიწიე იქით კაცო, ხელი გაწიე. საიდან მომაგინი რა ჯანდაბა გინდა? რა გიხსენს რომ დაკეტილიაო ახაურობაო. ვინ არის? წადი რა იქით რა ვინ არის? მოიცა დაიწიე. მოგითხარ კაცო. გამიგე. გაწიე ხელი არაფერი გადამდო კაცო. აი 100 ლარი მაქვს ჯიბეში. არაფერი გადამდო გაიწიე იქით. არ შემაწუხო რა 100 ლარი რომ მაქვს არ მინდა 100 ლარს აქეთ გაძლევ და წადი. ვინ არის? გააგდე კაცო. ესე იგი წავიდე, ხო? მიბძანდი. კაი მე წავალ. მაგრამ იცოდე, ჩემს კლავებში სხვა დაიბუდებს და ინანა. შენ კლავებში ყვავი თუ დაიბუდებს ისევ თორე ჩემნაირი ბულბული 100 წელი. მიდი რა. მურამს და მურამს. გიჟი აბა რა გიჟია. წამო იმაში. როზა მე უნდა წავიდე მეჩქარება გოგო. წამო მე წამოვიღებ და იმაში რა. ესე წამოვიღო როზა ბაბანებმა. წავიდე. შენ ხო სტრიპტიზს ცეკვავ კიდე. კი. ხო წამო გარეთ ტრუბა არის და იქ გავაგზავნე. წამოდი. წამოდი.